შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დასაქმების ხელშეწყობა მნიშვნელოვანი კომპონენტია მათი ცხოვრების გაჯანსაღებისკენ და ასევე ხარისხის გაუმჯობესებისკენ. სწორედ ამიტომ არასამთავრობო ორგანიზაცია SIDA მართავს შეხვედრებს კომერციული სექტორის წარმომადგენლებთან და ჩვენ პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით SIDA-ს აღმასრულებელი დირექტორი სალომე ზურაბიშვილი შემოგვერთება და მართან უფრო დეტალურად ვისაუბრებთ ამ საკითხში. მოგესალმებით სალომე, რამდენიმე დღის წინ ჩვენი ასემის სტუმარი იყავით სტუდიაში და დღეს Skype-ის მეშვეობით გვიწევს და კიდე უფრო მნიშვნელოვან და კიდე უფრო პრობლემატურ საკითხზე, რასაც შეზღუდული შესაძლებლობების პირების დასაქმება ქვია. ჩვენ ამ მიმართულებით ბიზნეს სექტორთან უკვე 2 წელიწადზე მეტია რაც მუშაობთ. ზოგადად კომპანიების მიერ ბიზნეს შეშმოპირების გაძლიერების ხელშეწყობა ჩდება მათი კორპორაციული მდგრადობის, კორპორაციული პასუხისმგებლობის ფარგლებში. ამ შემთხვევაში ჩვენ რა გამოცდილება გვაქვს ამ კუთხით მუშაობის არის, რომ კომპანიებს ხშირ შემთხვევაში არ აქვთ წვდომა ბაზაზე შეშმოპირების, ან თქვათ იმ შეშმოპირების თან წვდომა, რომელთაც სულ დასაქმება, იმიტომ რომ საქართველოში ბაზა არ არსებობს, დაიწყო სახელმწიფომ ამ კუთხით მუშაობა, თუმცა არ არსებობს ბაზა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების, რომელთაც სულ დასაქმება. შესაბამისად კომპანიას რომ სურდეს დაასაქმოს შეშმო პირი, ეს უბრალოდ შუამავლის გარეშე არ არის შესაძლებელი. და ეს შუამავალი ხშირ შემთხვევაში არის არასამთავრობო ორგანიზაცია. რაც შეეხება თვითონ შეშმო პირის მხრიდან რა დაბრკოლებები ხდება, სწორედ ამ კუთხით ჩვენ მეხმარებით ბიზნესს, რომ ეს დაბრკოლებები აღმოფხვრას. ეს არის თვითონ ვაკანსიის გამოცხადების ეტაპზე დისკრიმინაციული ჩანაწერების აღმოფხვრა თვითონ კომპანიის მხრიდან. თვითონ გასაუბრების ეტაპზე უკვე დისკრიმინაციული კითხების დასმა, რომელიც შეშმო პირს ყველა გზას უჭრის იმისა, რომ დასაქმდეს შემდეგ კონკრეტულ ადგილას. იყო შემთხვევებიც, როცა კონკრეტული, ვთქვათ, კონკურსი უნდა გაევლო შეშმო პირს და მისი საჭიროებები და გამომდინარე საჭიროების გათვალისწინებით არისო მორგებული ის კონკრეტული საკონკურსო ადაპტირებული არისო გარემო, სადაც ამ ადამიანებს უნდა. რა თქმა უნდა, მაგალითად არ შეეძლო წერა და ვთქვათ დაახვედრეს პასტა და ფურცელი. ანუ ხშირ შემთხვევაში ცოდნა შეიძლება ქონდეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს ამ მიმართულებით და ბევრად უფრო კვალიფიციური იყოს სხვა კანდიდატებთან შედარებით, მაგრამ თუმცა გარემო არ უწყობდეს ხელს. გარემო არ უწყობდეს პირო. სალომე, საინტერესოა, ჩვენ საუბრობდით ძირითადად კონკრეტულ კომპანიებზე გვაქვს საუბარი, მაგრამ დასაქმების რამდენიმე ტიპი არსებობს, როგორც ჩვენ ვიცით, ერთი არის საჯარო სექტორი, მეორე კერძო სექტორი, ასევე თვითდასაქმება. თქვენი სამუშაო პროცესები ძირითადად რომელ მიმართულებას ეხება უფრო კონკრეტულად ჩვენ მაყურებელსაც რომ მოვთხოვთ? ჩვენ ძირითადად მუშაობთ კერძო სექტორთან. სწორედ დღეს კორპორაციული პასუხისმგებლობის კვირეულის ფარგლებში შევხვდით ბიზნეს სექტორს და გავაცანით მათ შეშმო პირების გაძლიერების პრინციპები, რომელიც საერთაშორისო სტანდარტებზე დაყრდნობით შევიმუშავეთ და ეს გულისხმობს ბიზნესის მხრიდან სხვადასხვა ნაბიჯების გადადგმას იმისთვის, რომ გააძლიერონ შეშმო პირების დასაქმების ადგილზე, ბაზარზე და საზოგადოებაში. ანუ რას გულისხმობს? როცა ბიზნესი ასაქმებს შეშმო პირს, თვითონ ვაკანსიის გამოცხადებიდან კონკურსის ჩატარება, გასაუბრება ამ პროცესში კონდეს გათვალისწინებული სხვადასხვა საჭიროებები შეშმო პირის, ასევე შემდეგ უკვე დასაქმებული შეშმო პირის თვის ღირსეული და უსაფრთხო სამუშაო გარემოს შექმნა უზრუნველყოფს და შემდეგ უკვე ასე უზრუნველყოს მისი განვითარება და დაწინაურება სამსახურში. ანუ სხვადასხვა ძალიან ბევრი ასპექტი ჩამოთვალეთ, სადაც პრობლემებია და თქვენი წინა სტუმრობისაც, როდესაც აქ ჩვენთან სტუდიაში იყავით, ვისაუბრეთ ზოგადად გენდერის კუთხით და იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მათი ჩართულობა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ხო, რა თქმა უნდა. და საინტერესოა ზოგადად შეშმო პირების კუთხით ამ მიმართულებით რა ვითარება გავიგე ის რომ ბევრი პრობლემა მაქვს, რამდენად არის მნიშვნელოვანი ზოგადად და რამდენად ყურადღებით უდგებიან, როდესაც თქვენ იმ კომპანიებს სთავაზობთ თქვენს მომსახურებას და ასე შემდეგ.
Rathfound is company brother with Sulus Kamot Coin Am Kutrit Mushaopis, Tavitan, Arian, Kans Opidiro, Twiton Company, Travats and Abijabina Katakana, Shetfall on Karemo, Mistra, Grzelo, Diana, and Grada Tasakmon, Shashamopiran, Twenty Mizanyara, you brought her Gerada Tauk of Shirat, Shashamopirida Company, Airsmanets. And Chung Windaro, Tauda Pirot, Vimush. Companies and Mons at Caremo, Vimush out talk as Tulishes as always connect Irtanda, Masa Buxna, Tragaremo sheets, Epsmushabas, the Shem the cook at our Kaushira Tesori. Akitan Gamon dinner, Tasaka to Knevo Progzoladiani. Tren Kondas, Sharshan Zust at Arm, Kutrit, Vimushawit, Sam's full companies, Tan, the Asem of the Arm, Principit Mokta, Shashum of Irepis, Tasaka Bam Companies, the Trim de Mushaben is Adamian. At Quistrom, Magal, that Kendor will balance his good hit. Some of the companies, Chartwisi Medigok, I Drachlovit, Shishamo Pirabis, Hribram, then Company Act, Europe, some could hit that to go to Emmet in Srebit, Katula, or Magal, I'm then Companies, Chart out Scotch. The Salomerat founder, Scientist, it's rapport, Mitra methodology, Gout, Matanur Tirtoba, the Quencheta was a bazar, a gory reaction, to that one is its alien Scientist. Тех ани ჩვენ გვაქვს ურთიერთობა ჯერჯერობით 10-მდე კომპანიასთან რომელთანაც ქონდა აი როგორი შეხება რომ დაწყებული შეფასებიდან კომპანიის შიდა პოლიტიკის დოკუმენტების ვაკანსიის ტექსტის იქნება შინაგანაწესის და შიდა სამუშაო გარემოს ყოველფერს ვაპარავთ ანუ ყოველდღიურ საქმიანობას და პოლიტიკის დოკუმენტებს კომპანიაში რამდენად არის მორგებული შეშმოპირების საჭიროებებს შემდეგ უკვე ვეხმარებით რომ მიიღონ იმ გამოწვევებზე დაყნობით და შესაძლებლობებზე სამოქმედო გეგმა რომ გამოასწორონ ის რაც თქვა კარგად არ არის დანერგილი კომპანიის შიგნით და არ არის მზად კომპანიისთვის რომ დაასაქმოს შეშმოპირი და უკვე იმპლემენტაციის პროცესში ვუტარებთ ტრენინგებს როგორც კომპანიის თანამშრომლებს და მარკეტინგს. აი ეს არის ჩვენი მუშაობის პრინციპი, ასევე ვახორციელებთ მონიტორინგის და შეფასებას. რაც შეეხება კომპანიების რაოდენობას, მე ვთვლი რომ სხვა შორის დღევანდელ შეხვედრას ბევრი კომპანია დაესწრო და იყო ძალიან აქტიური ჩართულობა, იყვნენ როგორც სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები, სასტუმროების ქსელის წარმომადგენელი კომპანიები, სუპერმარკეტები და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი კომპანია ამ კუთხით დგავს ნაბიჯს და ამ შემთხვევაში არ არის ის, რომ კომპანია მაგალითად მხოლოდ კარგ საქმეს აკეთებს. ანუ მე ვთვლი, რომ კომპანია ასევე ხედავს ამ ყველაფერში ბიზნეს სარგებლობას. Არა მარტო სოციალური პასუხისმგებლობა, შესაბამისად ეს ყველაფერი უნდა იყოს რაღაცა ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი და ეს არ უნდა იყოს კონკრეტულად გამორჩეული კომპანიები. Საინტერესოა ქალბატონ სალომე, არსებობს მაგალითად გავრცელებული მითი ესეთი, რომ მაგალითად სადაც შეშმოპირები არიან დასაქმებული ის კომპანია ძალიან დიდ თანხებს ხარჯავს იმაში, რომ ადაპტირებული იყოს გარემო. შესაბამისად, ასუპასუხებთ იმ კომპანიებს, რომელიც ჯერ არ არიან ჩართული მსგავსი ტიპის აქციაში, სადაც შეშმოპირები არიან დასაქმებული. აი თქვენ რას ეთქვით, რამდენად არის ის მითი რეალობა, რომ ძალიან ძვირი ჯდება მაგალითად მსგავსი გარემო შექმნა ამ ადამიანებისთვის? Ის და ხშირ შემთხვევაში შეიძლება ადაპტირება საერთოდ არ დაჭირდეს გარემოს, იმიტომ რომ განსხვავებული საჭიროებების ადამიანები არსებობენ მათი შეზღუდვიდან გამომდინარე. მაგრამ მაინც ეტლით მოსარგებლე შეიძლება არ იყოს პირი და შეიძლება ქონდეს სხვა სახის შეზღუდვა. ამიტომაც ნუ შეზღუდავთ ჩვენს რაღაც ისეთი წარმოდგენა გვაქვს თავდაპირველად, რომ მანდა მაინც გადაადგილების შეზღუდვა უნდა ქონდეს ადამიანს, როცა საუბრობთ შეზღუდული შესაძლებლობის ქონე პირზე. შესაბამისად, თუ ინფრასტრუქტურა არ არის ადაპტირებული ისე, რომ ეტლით მოსარგებლემ მივიდეს იმ კონკრეტულ სამუშაო ადგილამდე, შესაძლებელია, რომ სხვა შეზღუდვის მქონე, სხვა საჭიროებების მქონე ადამიანები დაასაქმოს კომპანიამ. თუმცა ადაპტირებაც არ არის იმ ხელა ფინანსური განახარჯის, რაც ხშირად გონიათ ხოლმე კომპანიებს. სხვასო კვლევა ჩატარდა ამ მიმართულებით სხვადასხვაგვარად და ამერიკაში იყო ერთი კვლევა, რომელმაც აჩვენა, რომ გამოკითხულ კომპანიად 60% საუბრობდა იმაზე, რომ საერთოდ არ დაჭირდა ადაპტირება გარემოსი შეშმოპირისთვის, მათ დასაქმებული შეშმოპირისთვის 30%-ამდე საუბრობდა
საუბრობდა, რომ მათ დაჭერდათ მხოლოდ ერთჯერადად ადაპტირებას, შემდეგ უკვე აღარ დასჭირვებია, და იყო რამოდენიმე კომპანია, რომელიც საუბრობდა იმაზე, რომ ნუ ერთჯერადადაც დაჭერდა და შემდეგ ყოველწლიურად რაღაც ხარჯებს. სალომე, საინტერესოა ჩვენ შემაჯამებელი კითხვაც უნდა დავსვათ, მნიშვნელოვანია უკვე ამდენი ხანი ამ თემაზე ვსაუბრობთ, თანხმდებით რომ ძალიან მნიშვნელოვანია. საინტერესოა რამდენად მნიშვნელოვანი იყო ზოგადად ამ თემის შესახებ დისკუსიის დაწყება, საუბრის დაწყება და თქვენ კონკრეტულად აი ამ პროცესში, რასაც თქვენი ორგანიზაცია ახორციელებს სხვადასხვა კომერციულ ორგანიზაციასთან, რა შედეგებზე გეგმავთ გასვლას და შეიძლება თუ არა, რომ როდესაც ამ კონკრეტულ შედეგს მიიღებთ, მათი ესე ვთქვათ გავრცელება ანალოგიურად სხვა კომპანიებმაც ვთქვათ მიღებული გამოცდილებაც გაიზიარონ. რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ პირველ რიგში რა შეიძლება მეტი კომპანია ჩავრთოთ, თუმცა ჩვენი როგორც თავიდანვე აღვნიშნეთ, მხოლოდ ამ პრინციპებზე მიერთება რაღაც სიმბოლურად ხელმოწერა ჩვენთვის არ არის საკმარისი. ან შედეგი უნდა იყოს თან. რა თქმა უნდა, შედეგი უნდა იყოს და უნდა იყოს გრძელვადიანი შედეგი და არა ერთჯერადი ხასიათის დასაქმება, სადაც ორ თვეში შეიძლება შეშემოპირი წამოვიდეს სამსახურიდან, რადგანაც არ არის ადაპტირებული მისთვის გარემო და მისაწვდომი. შესაბამისად ჩვენ ასე რაოდენობაზე ვერ გეტყვით ახლა ზუსტად, მაგრამ ანალოგიურად ქალთა გაძლიერების პრინციპებისა იმედი გვაქვს, რომ ძირითადად მაინც სფერო რო გითხრათ, რა სფერო უფრო ინტერესდება მსგავსი ტიპის კომუნიკაციით და რა არის უფრო ძირითადად რომელ სფეროს ექცევა ყურადღება, უბრალოდ რომელი სფერო აქცევს ამ ყველაფერს ყურადღებას, რომ იცოდეს მაყურებელმა, მე მგონი ალბათ უნდა იცოდეს მაყურებელმა ის ადამიანების სფერო, რასაც ინტერესდება ამ ადამიანების თვის ყურადღების მიქცევით. და ანუ როგორც აღნიშნე, არის როგორც საკონსულტაციო ორგანიზაციებიც არიან, სხვათაშორის არის სასტუმრო სერვისის წარმომადგენელი კომპანიები, არიან უფრო ექსელური დიდი სუპერმარკეტების ქსელის წარმომადგენელი კომპანიები, რომლებიც ჩართული არიან, არის ასევე ანუ საწყავის კომპანიების სფეროში არსებული კომპანიები, რომლებიც ჩართული არიან დღესაც ყავთ დასაქმებული შესწული შესაძლებლობის მქონე პირები და კიდევ გეგმავენ მომავალში. ანუ ცდილობენ, რომ ისეთი გარემო დანერგონ, სადაც თვითონ უკვე შუამავლის გარეშე შეცვლონ შეშემოპირების დასაქმება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ვართ ის შუამავალი, ვინც ვაკავშირებთ. ერთი დღე ალბათ ეს შუამავალი არ დაჭირდებათ, მას იმედოვნოთ და დავიტოვოთ ამის იმედი, რომ ერთი დღე აღარ დაჭირდებათ ამის შუამავალის კომპანიის. ეს კარგი იქნება თუ შემდეგ ჯერზე უკვე კონკრეტულ მაგალითებზე ვისაუბრებთ და შედეგებზეც ვისაუბრებთ. ძალიან დიდი მადლობა.